მოგესალმებით, ეს მთავარი დიაგნოზია. მე ვარ სოფო ჯაფარიძე და ჩემთანა წამყვანებთან ერთად, ლევან ბუთხუსთან და გიორგი ღოღობერიძესთან ერთად დღეს საკმაოდ მნიშვნელოვან თემებზე ვისაუბრებთ. როგორიც არის სწრაფი ყვება, ეგრეთ წოდებული junk food-ი, ასევე აუცილებლად ვისაუბრებთ დიაბეტზე, ორგანოების გადანერგვაზე და შევეხებით ღეროვან უჯრედებს. ასევე ცხადია, გვერდს ვერ აუვლით COVID-ს და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის წარმდგენი გახლავთ ფარმაცევტული კორპორაცია GM Pharma და ჩვენი გადაცემის პარტნიორია საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლა. სოფო, სრულიად გეთანხმები, ძალიან საინტერესო თემები არის, განსაკუთრებით ძალიან მაინტერესებს ეგრეთ წოდებული junk food-ი, ჩვენ აგერ გვიდეს მაგიდაზე ძალიან ბევრი რამ და ჩემი უსაყვარლესი არის ეს junk food, ძალიან ბევრ ჭამდი, რა თქმა უნდა, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ არასწორად ვიკვებებოდი და შაშან ზაფხულში შენ ყველაზე უფრო უკეთესად იცი რა დამემართა ამ ქოლესტერინის გამო. ფართე მასშტაბიანი ინფარქტი და 5 სტენტი. ეს ერთი მხარე არის და სხვათა შორის ექიმა თითის დაქნევით მითხრა, რომ მე ვარ დიაბეტის კანდიდატი და აუცილებლად საჭირო იყო ამისი კონტროლი, მაგრამ ამას თავი დავანებოთ, ამას ჩვენ სტუმრებთან ერთად განვიხილავთ და მეორე საკითხი ძალიან მაინტერესებს, მე როგორც ბიოლოგს, ღეროვან უჯრედებთან მაქვს განსაკუთრებული შეხება, ძალიან ბევრი შემიძლია სიამაყე თქვა, რომ სოფლიოში გამოჩენილი ექიმისგან ამიღია და მეცნიერისგან ამიღია ინტერვიუ, ასევე რამდენიმე სტატია მაქვს გამოქვეყნებული და ძალიან საინტერესო იქნება მე მგონი ჩვენი გადაცემა. გიორგი, ხო არ მომეხმარები და ჩვენ სტუმრებს ხო არ მოიწევთ? რა თქმა უნდა, ჩვენ გესყავს ძალიან საინტერესო სტუმრები, ძალიან ლამაზი ქალბატონები, გამორჩეული იუმორით, და ეს არის თათია სულუაშვილი და თამუნა ლეკვეიშვილი. მობრძანდით, სოფ მოდიაკეთ. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი ფეხი, უფრო მაღალი რეიტინგი მისურვებია, ვიცი რომ არ გაკლიათ, მაგრამ მაინც. ერთად გადაცემაში ესე არ დაგხვედრიო. კი, აი როგორი მასპინძლები ვართ. გოგო, უნდა გითხოთ. ვიცი რომ აქტიურად ხართ მომხმარებელი junk food-ის. ეში 4ჯერ. ანუ თქვენც იცით? კი, ჩვენამდეც მოვიდა. ხმები გავრცელდა ამის. არ დავმალავთ ამ ყველაფერს. იცი რა, ჩვენთან არაფერი არ ემალება, იმიტომ რომ ექიმებს გულწრფელად უნდა უთხრათ ყველაფერი. დაახლოებით ისევე როგორც ეკლესიაში, ალბათ უნდა აღიარებასავით. ახსერება ჩავაბდო. როგორი არის თქვენი კვების რაციონი? მოგვიყევით. ამ ეტაპზე ძალიან შეზღუდული. იმიტომ რომ რაღაცა გადაღებები გვაქვს ისეთი ვემზადებით, რომ ძალიან კარგად გამოვიყურებოდეთ. რამდენად გამოგვივა არ ვიცი. არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წყალზე ვართ ეს დღეები, მართლა ოღონდ. არა, თამარ შენ წყალზე ხარ, მაგრამ მე სხვა რაღაცა. შერღვინოზე? შენაზე ხარ, მოგვიყევი. აი დღეს მაგალითად მარტო ბრინჯზე ვარ. ხო? ცოტა ბროკოლიც იყო და ქათმის აქ ფილეც, მაგრამ შედეგი? როგორ არა, ცოტა ნამცხვარიც იყო, ცოტა 3 დღეში 2 კილო. როგორი შედეგია? გოგოებო, აი აქ გადაავლეთ თვალი ერთი. აი რა არის თქვენთვის ყველაზე სანუკვარი, რა არის ისეთი ანუ სიამოვნებით რა შევჭამდით ახლა, ხო? ამ წუთში ყველაფერს მე ამას გავწევდი და აი აქედან. აქედან მთლიანად არის ჩიპსი არ მინდა? ჩიპსი არ. პიცას შევჭამდი პირველ რიგში. ეს შაურმა ტიტანიკია? იცი რა, სტანდარტულია. სტანდარტულად არ ჭამდებ. ანუ თამუნა შენ ჩიპსზე უარს ამბობ და ჩიპსი არ მინდა, პირველ რიგში მე აქედან შევჭამდი პიცებს. რამდენად ხშირად ჭამ ხოლმე და რამდენად გაძლევს შენ დღის რეჟიმის საშუალებას სრულფასოვნად იკვებო? დღეში ვჭამ 2ჯერ. არა, მართლა ოღონდ რა, როცა ნორმალური ადამიანი ვარ იმ დღეს ვჭამ 2ჯერ. მეჯერ არა. ისევ ჩერა გითხარ? ხო, შენი რეჟიმი რო ვიცი, ნორმალური ადამიანი მეგონი ხო, არა. ოღონდ არასწორ დროებში ვჭამ რა. ვჭამ ნუ შუა დღეს შესვენებაზე სამსახურში და ღამე სახლში. ერთი ინფორმაცია მაქვს, ესე იგი ეგრეთ წოდებული ინსაიდერული თქვენზე, რომ თქვენ გაქვთ რაღაცა ჩატი გოგოებს და ერთმანეთს ერთხოლმე და დილაობით იწონებით. ოღონდ სუქნების ჩატი ქვია იმას და ესე იცი რატო რა შედიხარ ინფორმაცია მაქვს რომ ბოლო 2 დღეა იმ ჩატში არაფერი დაწერილი. სასტორის ფოტოები არ ჩაგდება. ესე თუ დაირღვა ჩატში ფოტოს არ ვაგდებს და ხვდებიან რომ ჩვენ დავარღვიეთ. რამდენად ხშირად არ ღვევთ ხოლმე? კვირაში 4ჯერ. ყველა სამუშაო. მაგრამ ის 3 დღე ხოვში მშილობ. აი ცა ვიცით რომ არასწორად ვიქცევით, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს. რამდენად აისახება თქვენ ჯანმრთელობაზე? ყოველდილით აისახება. სასწორზე რო ვდგებით აისახება. ჯანმრთელობის მხრივ მხოლოდ სასწორზე. არა გვაქვს პრობლემა ჯერჯერობით. ერთი საკვანძო სიტყვა თქვი შენ თამუნა, ხო? რო არაო, ეხლა კი სასწორი არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ჯანმრთელობას არ ვნებსოდ. ეხლა მინდა გიორგი დავიხმარო და გიორგი მახსნას, რომ ასე არაჩვეულებრივად კარგად გამოიყურებით თქვენ. აი სამივე გოგო აქ, მაგრამ რადგან თქვენ ჩვენი სტუმრები ხარ, ეხლა თქვენზე მექნება ლაპარაკი, ბრწყინვალედ გამოიყურებით გარეგნულად. რა ხდება მათ ორგანიზმში შიგნით, გიორგი? შიგნით რა
ჩაფჭირს. ზოგადად რა არის ჩათრეული რა გვაქვს აბა პრობლემები? რამე ახლა არის? მოგახსენეთ. ზოგადად ჩვენი ორგანიზმი არის მიდრეკილი იმისკენ, თუ ჩვენ რაღაცას ვიღებთ საკვების სახით, მას ერთი მიზანი აქვს, რომ ეს როგორმე შეინახოს, რომ სხვა დროს როცა დაჭირდება ეს გამოიყენოს, მაგრამ აკლების პოზიცია. ხო, მაგრამ კუზი გვაქვს ეს ერთგვარი. თავიდან ასე რომ თქვა ჩალაგება, ხო, ანუ ვიზუალურად არ ჩანს. იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ ცხიმს გარდან არ ვიმარაგებთ, ჩვენ მას ვიმარაგებთ კანქვეშა ცხიმ აქსოვში შიგნით. ამიტომ შეიძლება ადამიანი გარდან გამოიყურებოდეს აბსოლუტურად ჩვეულებრივად, მაგრამ იმის გამო უკვე ეს ულაგდება ეს ცხიმი კანქვეშა ცხიმ აქსოვში და არა მარტო მასში, შეიძლება ასევე ლაგდებოდეს სისხლძარღვებშიც, ხო? ამის გამო შეიძლება უკვე რაღაცა დროის მერე შეაწუხოს გარკვეულმა პრობლემებმა. მე მინდა მოგიყვეთ თუ რა არის ამის მექანიზმი. გიორგი, მოდი სანამ მულეჟზე გადახვალ, ჩვენ აუცილებლად უნდა ვთქვათ და მაყურებელს უთხრათ, რომ სწორედ აი ეს მულეჟი მოგვაწოდა ჩვენმა პარტნიორმა საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლამ და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. ერთი რამეც მინდა თქვა, რომ რა თქმა უნდა ეს მულეჟი მხოლოდ ბიჭი არის და ამისაც ჩვენ დაფარული გვაქვს ის, იმიტომ რომ გოგოებთან ვლაპარაკობთ. იცი რა, აქედან ვხედავთ მაინც. ეს დავინახე, მაგრამ არ ვიმჩნევთ. არის. ხო. ჩვენ რომ მოვაშოროთ, რა თქმა უნდა, მუცრის კედელი, ჩვენ დავინახავთ უკვე იმას, რომ გამოჩნდება ღვიძლი და კუჭი. მაგრამ საინტერესო არის ის, რომ ჩვენ აი ამ კუჭის უკან გვაქვს ძალიან სერიოზული ორგანო, რომლის თომაც დაახლოებით არის 15 სანტიმეტრი, ხედავთ ხო, ორაგულის შეფერილობა აქვს დაახლოებით. აი მასში არის 3000-მდე სპეციალური კუნძული. ეს ორგანო არის პანკრეასი. პანკრეასი ეს არის აი კუჭ უკანა ჯირკვალი, მას ვიზახეთ ხშირად კუჭ ქვეშა ჯირკვალსაც, მაგრამ თვითონ ნიშნავს სულ ხორცს. აი ეს მნიშვნელობა აქვს ხოლმე. და მასში არის ძალიან ბევრი კუნძული. ამ კუნძულებს აქვთ ერთი ამოცანა, რომ ჩვენ როგორც კი რაღაცას მივიღებთ, გლუკოზის შემცველს, ან ცხიმის შემცველს, ან ცილის შემცველს, ხო, გამოყოს მის საპასუხოდ ინსულინი. ეს გამოყოფს. ჩათვალეთ რომ ყოფილა ეს ხო, კუნძულები. აი ამ ორგანოს ფუნქცია არის ის, რომ ჩვენ როგორც კი რაღაცას მოვათავსებთ პირისხლში, მაგის საპასუხოდ უკვე ინსულინი გამოყოს. და ინსულინის დანიშნულება მხოლოდ ერთი აქვს, რომ რაც ჩვენ უკვე მივიღეთ, ის ჩალაგდეს. რომ სხვა დროსაც ჩვენ დაგვჭირდება ის, გამოვიყენოთ, მაგრამ ჩვენ შეიძლება უკვე ჩავილაგეთ კიდევაც ის, რაც გვჭირდებოდა და როცა კიდევ ვიღებთ და ვიღებთ, თქვა და არ ვიცავთ, აი ხო, კვების რეჟიმს როცა არ ვიცავთ, ხო? ამ შემთხვევაში ეს უკვე ჭარბი ცხიმი ლაგდება არა მარტო კანქვეშა ცხიმ აქსოვში, ის ასევე ლაგდება გულის სისხლძარღვებშიც და სხვა ორგანოების სისხლძარღვებშიც მათ შორის. რაც საბოლოო ჯამში მე უკვე იწევს ჯანმრთელობის პრობლემებს, ეს შეიძლება იყოს გულის დაავადებები, შეიძლება იყოს თქვა თავის ტვინის დაავადებებიც, კი იმიტომ რომ თავის ტვინის სისხლძარღვებიც ასევე ზიანდება ხოლმე. და მე ასეთ ადამიანებს ახლა თქვენ ხო ხვდებით რომ როცა ადამიანი უკვე წონაში მოიმატებს, მისთვის ხო ფიზიკური აქტივობა დიდი გამოწვევა იქნება, ხო? თქვენთვის ახლა უკვე სირბილი თქვა იმავე მანძილზე რაც თავიდან იყო თქვა შესაძლებელი, გაძნელდება. არა, მე არ ვიღლები, შემიძლია. საქმე რა შეიცით, როდესაც ჩვენ აი წონაში უკვე რომ ნენელა რომ ვიმატებთ, ხო, ჩვენს უკვე ფიზიკური აქტივობა უკვე დიდი სიამოვნება აღარ ხდება. ჩვენ გვიჩვენია რაღაცა ტკბილი მივიღოთ და ასე შევივსოთ აი ეს ენდორფინები და ხო, კმაყოფილი ვიყოთ, ვიდრე თქვა ვირბინოთ ტყეში რაღაცას თაერზე გავიდეთ. მართალია ჯანკფუდები ჩვენს სხეულისთვის საზიანო, მაგრამ ზომიერი რაოდენობით მისი მიღება ხომ ანუ სხეულს ისე ძალიან არ ავნებს. შენ ზომიერი რა. აი მაგალითად რა არის აი ამის ზომიერება რა. დღეში ერთი ნაჭერი პიცა ჩვენს სხეულზე ისე მძიმედ არ აისახება. თავარია ჩვენი დღის დანარჩენი რაციონი ჯანსაღი საკვები იყოს და ერთ ნაჭერ პიცას არ აუშავს, ერთ ნაჭერ შავმასაც არ აუშავს. და ანუ თან ხო აქვს მნიშვნელობა. დომინანტი წყარო რა მნიშვნელობა იმას ხო აქვს მნიშვნელობა რა დროს ჭამ? რა თქმა უნდა, პირველ ნახევარში თუ მნიშვნელობა აქვს. თავარია რომ ჩვენ ეს როცა დღის პირველ ნახევარში ვიღებთ, ხო? მაშინ მას ჩვენ ეგრევე ხარჯავთ ხოლმე, რომ თელი დღე მუშაობთ, ხო? ფიზიკურად აქტიური. პრობლემა რა არის? მაგალითად, მე არ მიყვარს ცომეული, არ მიყვარს ტკბილი, არ მიყვარს გაზიანი სასმელი, მაგრამ მე მიყვარს მრავალფეროვნება. ჩამოთვალე აბა რა გიყავს? მაგალითად, მჟავე, წვადი, ჟავე რომ მე ცითხეს აკავებს და დილით შეშუპებული ვდგები, ზუსტად ვიცი, წვადი, შოთის პური, ვანილის ასორტი, ყველი, კიტრი პამინდურის სალათა ძმრით დაზეთე და მშია. იცი რა, ძალიან კარგი რამე ჩამოთვალე. მე შენ ერთად უნდა ვიაროთ ხოლმე. ვიაროთ აუცილებლად. სულ არ არის ეს ჯანკფუდი, რაც ახლა შენ ჩამოთვალე. მაგრამ ეს აი, მრავალფეროვნება. ჩემი პრობლემა იმაშია, რომ მე ცომი მიყვარს ძალიან. ტკბილეული ნაკლებად. აი, ცომები მიყვარს, აი, ლობიანი. გამოძახებები. რას, რომელ? ტორტი. ნუ ეხა ხანდახან გინდება ადამიანს ტორტი. ხო, ბოდიში, ხო. ჩემი პრობლემა არის იმაში, რომ მე ცომიც მიყვარს და ტკბილი. ჩვენ რომ ეს ყველაფერი შევაჯამოთ, აქვე ვახსენოთ ის ფაქტიც, რომ თუ ადამიანი დაიცავს ცხოვრების აქტიურ წესს, იმოძრავებს ძალიან ბევრს, მიიღებს რაღაცებს ზომიერად და ძალიან არ დაითქმება ამ ყველაფრით, ხო? შეუძლია იყოს აბსოლუტურად ჯანმრთელი, მაგრამ როდესაც ეს ჯანსაღი საკვები უკანა ხაზზე გადმოვა და წინა ხაზზე გადმოვა უშუალოდ აი ეს ტრაფიკების ობიექტები, ხო? მაგ შემთხვევაში უკვე იქნება დიაბეტის რისკი, იქნება
ოსტეოპოროზის განვითარების რისკი და ოსტეოპოროზი. დიაბეტთან დაკავშირებით აი ამის კავშირი დიაბეტთან რო გითხრა. დიაბეტთან არის ძალიან დიდი კავშირი, იმიტომ რომ როცა ჩვენ ვიღებთ, აი თქვა, იგივე ცომეულს, ხო, ეს არის ფაქტობრივად გლუკოზა. ჩვენ მას პირდაპირ შევითვისებთ, ინსულინი ეგრევე გადმოისროლება სისხლში, ლაგდება ეს ცხიმი და რაც უფრო მეტი ცხიმი ლაგდება ჩვენს სხეულში, მით უფრო ნაკლებად პასუხობს ჩვენი ორგანიზმი ინსულინს, ვითარდება მე მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტი. არა მარტო ჭარბწონიანებში, ნორმალურ წონიანებშიც კი და შაქრიანი დიაბეტი ვიცით, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დომინანტი დაავადება, რომელიც უამრავ ორგანოს აზიანებს. დავიმშვიდობ ჩვენ გოგოებს, ძალიან დიდი მადლობა უთხრა ძალიან მათთვის. დიდი მადლობა. და რადგან ამდენი ვილაპარაკეთ დიაბეტზე, შემდეგი ჩვენი ბლოკი იქნება ძალიან საინტერესო, იქნება დიაბეტთან დაკავშირებული და რევოლუციურ კვლევებზე და არა მარტო კვლევებზე, რომელმაც გარღვევა მოახდინეს მედიცინაში. დაგველოდოს ჩვენი მაყურებელი ძალიან საინტერესო. მაინც დიეტაზე. აგათ. ფურცლები და პაკრიას კარგად. გძანდებოდეთ. კარგად იყავ. კარგად, დიდი თამარ მადლობა. პიცა ეგრევე გააცხელე, მოდი. გინაცვალი და ფუნთუშა მოვდივა. მეგობრებო, ამდენი ვილაპარაკეთ დიაბეტზე და მინდა არაჩვეულებრივი საინტერესო გარღვევაზე გითხრათ ორიოდეს სიტყვა, რომელიც მსოფლიოში ხდება, ეს ეხება ღეროვან უჯრედებს და ღეროვანი უჯრედებით სწორედ დიაბეტის მკურნალობის ერთ-ერთ ინოვაციურ მეთოდზე ჩვენ ხაზზე გვყავს ეკა ბერიშვილი ჟენევიდან, რომელიც არის ჟენევის უნივერსიტეტის პროფესორი და ის ხელმძღვანელობს იმ ლაბორატორიას, რომელიც არის ჩართული ზუსტად ღეროვან უჯრედებთან დაკავშირებით. ეკა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისათვის. სოფო, შენ გქონდა კითხვა პირველი მახსოვს. მოგესალმებით ქალბატონო ეკა და დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მოგესალმებით ყველა მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მოგესალმებით ყველას ჟენევიდან. ეკა, ვრცელდება სასწაული ინფორმაცია კლინიკურ კვლევებზე, რომელსაც სამყარო მართლაც ასე მოუთმენლად ელოდება. არის ინფორმაცია, რომ პაციენტმა 91%-ით შეამცირა ინსულინის მოხმარება. რა დეტალებზე შეგიძლიათ რომ გვესაუბროთ? მართლაც საინტერესო კვლევაა იმ თვალსაზრისით, რომ არის აბსოლუტურად ინოვაციური პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს გახლავთ ღეროვანი უჯრედებიდან მიღებული პროდუქტის ერთ-ერთი პირველი ტრანსლაცია კლინიკურ პრაქტიკაში, რომელმაც აი ასეთი კარგი და დამაიმედებელი შედეგი აჩვენა. ეს გახლავთ ერთი პაციენტი, რომელსაც შეუყვანეს ღეროვანი უჯრედებიდან მიღებული ინსულინ მაპროდუცირებელი უჯრედების კლასტერი, ეს არ გახლავთ ცალკეული უჯრედები, ისინი არიან მათი აგრეგაცია ხდება სპეციალურ ბიორეაქტორში და ხდება იმ ფორმის და ანატომიური აგებულების არის, როგორიც არის თქვათ ლანგერჰანსის კუნძული, რომელიც გამოიმუშავებს ინსულინს ჩვენს პანკრეასში. ამისი გადანერგვა მოხდა ამ პაციენტში. პაციენტმა მიიღო, რაც ყველაზე კიდე მნიშვნელოვანია, პაციენტმა მიიღო დოზის ნახევარი, თერაპიული დოზის ნახევარი, იმიტომ რომ ეს გახლავთ პირველი და მეორე ფაზის კლინიკური კვლევა, სადაც ძირითადი აქცენტი გადატანილია მაინც უსაფრთხოებაზე, რამდენად უსაფრთხოა, ანუ აი ამ ღეროვანი უჯრედებიდან მიღებულია ეს პროდუქტი და რამდენად არაბნებს პაციენტს, სხვა რაღაც გვერდით მოვლენებს არ გამოიწვევს. აი ამ ნახევარმა თერაპიულმა დოზამ მოგცა ძალიან კარგი შედეგი, მოხდა ანუ 91%-ით შემცირება ინსულინის მოხმარების. ეს დაკვირვება ჩატარდა 3 თვის განმავლობაში, 3 თვიანი შედეგებია ჯერჯერობით, რაც ჩვენ ვიცით და რაც გამოქვეყნდა და წინ არის ძალიან ბევრი რამე, რაც კიდე უნდა გადაილახოს და ეს რაც თავარია, ეს შედეგი უნდა იყოს სტაბილური დანარჩენ პაციენტებშიც იგივე, ან უკეთესი. ეკა, სრულიად გასაგებია, რომ ერთი პაციენტი ვერ იქნება სტატისტიკურად გამართული რაოდენობა, მაგრამ თავისთავად ის, რასაც თქვენ ბრძანებთ, არის მართლა რევოლუციური და მართლა არაჩვეულებრივი. მაინტერესებს მეთოდური მხარე ამისი, ან როგორ ხდება ღეროვანი უჯრედების გადატანა ორგანიზმში, თვითონ რამდენად სარისკო არის ეს და თუ აქვს რაიმე გვერდითი ეფექტი. როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს გახლავთ
გახლავთ ამ პლურიპოტენტური ღეროვანი უჯრედებიდან მიღებული ინსულინმა პროდუცირებელი უჯრედები, მაგრამ ეს მარტო ეს არ არის, ასევე მოხდა მათი აგრეგაცია და ისეთივე სამგანზომილებიანი ლანგერჰანსის მაგვარი კუნძულების შექმნა და აი ეს ლანგერჰანსის კუნძულების ფორმის უჯრედული აგრეგატები შეყავთ კარის ვენაში, კარის ვენიდან ღვიძლში. ანუ იგივე მეთოდოლოგიაა, როგორცაც ჩვენ ვიყენებთ მაგალითად ლანგერჰანსის კუნძულების გადანერგვის დროს, რომელიც უკვე სტანდარტიზებულია და რომელიც რუტინულად ხორციელდება ჟენევის საუნივერსიტეტო კლინიკაში პირველი ტიპით დაავადებული პაციენტების სამკურნალოდ. ერთი კითხვა მაქვს ეკა იმისაც რომ მაყურებლისთვის იყოს ეს მეტნაკლებად გასაგები პლურიპოტენტულ უჯრედებზე როდესაც ვლაპარაკობთ ეს არის ის ღეროვანი უჯრედები რომლებსაც შეუძლიათ ნებისმიერი ქსოვილი წარმოქმნა რა სწორია? დიახ, ეს გახლავთ, როცა ჩვენ ვსაუბრობთ პლურიპოტენტულ ღეროვან უჯრედებზე, ჩვენ გულისხმობთ ან ემბრიონულ ღეროვან უჯრედს, ან ინდუცირებულ ღეროვან უჯრედს, რომელიც მიღებაც შეიძლება სომატური უჯრედისგან, ნებისმიერი, აი თქვათ კანის უჯრედიდან, ჩვენ შეგვიძლია სპეციალური მანიპულირებით მივიღოთ პლურიპოტენტული ღეროვანი უჯრედი, რომელსაც ექნება იგივე მახასიათებლები და თვისებები, როგორც ემბრიონულ ღეროვან უჯრედს. ეკა თქვენ აღნიშნეთ, რომ პაციენტს ჰქონდა პირველი ტიპის შაქრიანი დიაბეტი, ჩვენ გვაინტერესებს რამდენად მძიმე იყო მისი მდგომარეობა და აი ეს შედეგი რამდენად შეიძლება წარმატებული აღმოჩნდეს სხვა პაციენტების შემთხვევაში. მე მესმის, რომ ძალიან ძნელია ახლა ერთ პაციენტის შემთხვევაში მიღებული დასკვნების განზოგადება სხვებზე, მაგრამ თქვენ რამდენად ოპტიმისტურად ხედავთ ამ საკითხს? ეს მადლობა ძალიან საინტერესო და საყურადღებო შეკითხვაა ეს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. აი ასეთი კვლევებისთვის უნდა იყოს შერჩეული ისეთი პაციენტი, რომელსაც აქვს შორს წასული ეს დაავადება. ამ შემთხვევაში პირველი ტიპის დიაბეტი უნდა იყოს ძალიან აი ესეთი აგრესიული და ამ პაციენტს უნდა ქონდეს გამოხატვა. მაგალითად ამ პაციენტს ქონდა 30 წლიანი სტაჟი ქონდა დიაბეტისა, ანუ დაავადება იყო 30 წლის განმავლობაში და საკმაოდ და ხშირი ქონდა ჰიპოგლიკემიური ეპიზოდები, იმიტომ რომ დიაბეტს პირველი ტიპის დიაბეტს ახასიათებს ერთი ვერაგი სიმპტომი, რომელიც არის ჰიპოგლიკემიური ეპიზოდების განვითარება, მაგრამ ადამიანი ვერ გრძნობს, რომ მას აქვს შაქრის დონე ეცემა მკვეთრად. და ყველაზე ხშირად ეს ხდება ხოლმე ღამე და ამის შედეგად ძალიან ხშირია ლეთალობის მაღალია მაჩვენებელი აი ამ ჰიპოგლიკემიური ეპიზოდების განვითარების დროს. ეკა სასწაულებს ყვები მართლა და შეგვიძლია ვთქვათ თუ არა, რომ ამ კვლევამ გააჩინა შანსი იმის, რომ ყველაზე რთული ტიპი 1 დიაბეტი საბოლოოდ იქნეს განკურნებადი. რა თქმა უნდა, მთელი ძალისხმევა და მთელი ჩვენი აი სამეცნიერო და სამედიცინო საზოგადოების და არა მარტო მთელი პაციენტების კოჰორტა არის პირველი ტიპით დაავადებული პაციენტების, რომელიც აი იმედის თვალით შეხურებს ამ ყველაფერს და საბოლოო მიზანი არის ის, რომ დიაბეტი იქნეს განკურნებული, რაც გულისხმობთ, რომ ადამიანი გახდეს ინსულინ დამოუკიდებელი, მას აღარ უნდა დასჭირდეს ინსულინის ინექცია და არ უნდა ვითარდეს აი ის გართულებები, რაც თანსდევს ხანგრძლივ დიაბეტს. ეს არის რეტინოპათია, ნეპროპათია და კარდიოვასკულარული გართულებები. ანუ ადამიანები კარგავენ მხედველობას, მათ თირკმლის ფუნქცია ისე უქვეითდებათ, რომ შემდგომ მათ საერთოდ კარგავენ ამ ფუნქციას და გადადიან დიალიზზე და აქვს ძალიან ხშირი ინსულტები, მიოკარდიუმის ინფარქტები და ასე შემდეგ და ტროფიკული წყლულები, იმიტომ რომ აი ეს მსხვილი სისხლძარღვებით ზიანდება ამითი. ეკა საქართველოში მინდა გადმოვიდეთ და აქ ჩვენთან აი ამ კვლევების ჩატარება თუ შესაძლებელია და მკურნალობის შეთავაზება თუ შესაძლებელია. ამ შემთხვევაში ღეროვანი უჯრედები მაინტერესებს უფრო. რაც შეეხება ჩვენთან კლინიკური კვლევების წარმოებას, ეს ჯერჯერობით არის კლინიკური კვლევის ფაზა. კომპანია Vertex-მა იყიდა ეს ტექნოლოგია $980 მილიონ, ანუ თითქმის 1 მილიარდი გადაიხადა ამ ტექნოლოგიაში და დაიწყო ფართომასშტაბიანი კლინიკური კვლევა. ფართომასშტაბიანი მე მხედველობაში მაქვს, რომ მულტიცენტრული კვლევაა, ტარდება როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე კანადაში და ასევე ევროპის რამოდენიმე
რამდენიმე ქვეყანაში. არც ერთი თავმოყარე კომპანია არ ჩაატარებს კლინიკურ კვლევას ისეთ ცენტრში, რომელიც არ არის გამართული, აი სრულად. ამიტომ ჩემთვის ძალიან რთულია წარმოვიდგინე, რომ ასეთი სახის კვლევისთვის ჯერჯერობით საქართველოს იყოს მზად, მაგრამ ვარ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი, იმიტომ რომ ჩვენთან როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ არსებობს ინტელექტუალური და სამეცნიერო და სამედიცინო რესურსი, რომლის კონსოლიდაციაც ძალიან თავისუფლად შეიძლება მოხდეს. მე მაინტერესებს, ანუ თუ ეს კვლევა აღმოჩნდება წარმატებული, თქვენი აზრით, რადო დაჭირდება მის მასშტაბურ დანერგვას? პირველი მეორე ფაზის კვლევა გათვლილია 5 წელიწადზე. ანუ ჩადებულია პროტოკოლში 5 წელიწადი, იმიტომ რომ 17 პაციენტის მოძიება იმ კრიტერიუმებით, რა კრიტერიუმებითაც არის დაწერილი პროტოკოლში, არ არის ადვილი. ამის შემდეგ გადავა ეს უკვე მესამე ფაზაში და მე ჩემი გათვლებით დაახლოებით ვარაუდობ, რომ 7 წელიწადში უნდა დაინერგოს, აი რასაც დაანერგვა ქვია კლინიკაში და სტანდარტიზაცია მეთოდის. ეკა ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და ასეთი საინტერესო ინფორმაციისთვის. ამ თემაზე ისტორიები კი აქ არ სრულდება. ჩვენ გვაქვს ამბავი ბიჭზე, კინოოპერატორ რატი გომართელზე, რომელსაც 13 წლის ასაკში დაუდგინდა ძალიან მძიმე და რთული ტიპი 1 დიაბეტი და 4 წლის წინ მას თირკმელი გაეთიშა. და სოფო ამას დავამატებ, რომ ალბათ ყველა სახსოვს, განსაკუთრებით ტელევიზიაში ჩართულ ადამიანებს ახსოვთ ის, რომ ჩვენ გქონდა ძალიან სერიოზული აქცია ჩვენი კოლეგის გადავარჩინოთ რატი ზუსტად და დავამატებ უბრალოდ მას, რომ მან არა მარტო თქვა თირკმელი, არამედ პანკრეასიც გადაინერგა და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ მან დაამარცხა ეს თავისი მძიმე მდგომარეობა და მინდა რომ შემოგთავაზოთ ის ვიდეო, რომელიც თვითონ რატიმ ჩაწერა და ვნახოთ, ძალიან საინტერესოა. გამარჯობათ, მე ვარ რატი გომართელი, ყოფილი დიაბეტიანი. 13 წლის ასაკში, გარდატეხის ასაკს რომ მძახიან, აღმოჩნდა პირველი ტიპის დიაბეტი. და 20 წლის დიაბეტის ფონზე, რამოდენიმე წლის წინ 2016 წელს გამეთიშა თირკმელი, გადაწყვეტა თირკმელი და გადამენერგა დედაჩემისგან. დიაბეტი ამ ახალ თირკმელსაც საშიშროებას უქმნიდა რა, შეიძლება რამოდენიმე წელიწადში ეს თირკმელის გამოსულიყო მწყობრიდან. და დავიწყეთ ჯერ თანხების მოძიება, რა ვიცი, ალბათ აი ბევრს ემახსოვრება ჩემი ამბავისა, იყო კამპანია იყო რატისთვის და ჩემი ჩემი მეგობრები და ახლობლები ალბათ ეს თანხას არ შეგროვდებოდა და ვერ წამოვიდოდი და აი დიდი ერთი წელი დაახლოებით ეს კამპანია მიმდინარეობდა. ამასობაში გამომივიდა მწყობრიდან გულზე დამჭირდა სტენტები. დიალიზი დავიწყე და 6 თვეში მითხეს რომ გულზე სტენტები გჭირდება. ანუ თან უკვე მკურნალობდი ტუბერკულოზს, რომელიც აგრეთვე აღმომაჩნდა. 2019 წლის აგვისტოში ამერიკას ღამის პირველ საათზე მოდი 1 საათში აქ იყავი საავადმყოფოში, ის იქნება. შენი პანკრეასი საფრანგეთთან მოდის გზაში არისო. გავიდი გადავიდე. გავარდი და არაფერი. გამიკეთეს ოპერაცია, გადამინერგეს პანკრეასი და 2019 წელი აღარ მაქვს დიაბეტი. წარმოუდგენელი იყო საერთოდ რა, მართლა წარმოუდგენელი იყო, გავიღვიძე. და დავიწყე უკვე საკვების მიღება რაღაცა და სულ ის ჰქონდა, მაინც რომ ახ რამდენი ჭამე, რამდენი გავიკეთო, სულ საავადმყოფოში მქონდა. საავადმყოფოდან რომ გამოვედი 6 თვე სახლიდან გასვლის წინ ჯიბებს ვიმოწევ რა ტელეფონი, საფულე რაღაცა, ნემსი და მე მახსენდებოდა რომ ნემსი აღარ მჭირდება. ფანტასტიკის ჟანრი არის, აი ჩემთვის, ანუ თავიდან მithumetes. ეხლა უკვე მივეჩვია რაღაცა ის არის. ვიცი, ალბათ ძალიან რთულია, რადგან პანკრეას გადანერგილები, როგორც ძალიან აღნიშნეს, სულ ვართ ორადორი ადამიანი ვართ, ეს პანკრეას და თირკმელ გადანერგილი ადამიანები საქართველოში რა, ქართველები. რატი რამდენიმე თვის წინ შენს 12 წლის შულსაც აღმოაჩნდა დიაბეტი. რა განსხვავებაა მკურნალობის მეთოდებს შორის საქართველოში და ჟენევაში და როგორც ვიცი, რამდენიმე ხნის წინ გადაწყვიტე შეუერთდე დიაბეტით დაავადებულ ბავშვთა მშობლების ასოციაციას. რა მოთხოვნა გაქვს საქართველოს ხელისუფლებისადმი? როგორც კი მივედით საავადმყოფოში პირველი რაც გააკეთეს, აი სენსორი დაუყენეს, რა თქმა უნდა, აქ ესე არის.
იმის მე სულ ყენია სენსორები ეს მოხდა აგვიწოდეთ ბოლოს მე რომ მქონდა ბავშვობიდან ეგეთი სენსორები აქამდე არ მოვიდოდი ნამდვილად არ არსებობდა მაშინ საერთოდ მსგავსი რაღაცები და ეხლა აქ 21 საუკუნეში ძალიან მარტივია ეს ყველაფერი ვთქვით რომ ეხლა რაღაცები არის რაღაც არ ვიცი რაღაცნაირად ეს შემოვატანინოთ ჯანდაცვის სახელმწიფოს შემოვატანინოთ ეს ისინი სენსორები აუცილებელია ეს არ არის ფუფუნება და ეს არ არის რომ რაღაცა ის არის რა ეს არის აუცილებელი როგორც ინსულინი აუცილებელი ისე აუცილებელი ეს სენსორები მაგალითად ორი აზრი არ არსებობს რატი რა სეტყვი დიაბეტით დაავადებულ იმ ადამიანებს ვინც ახლა გადის იმ სირთულეებს რაც შენ უკვე გადალახე რაც თავარია იმედი არ უნდა დაკარგოს 21 საუკუნე არის და ყოველდღე ძალიან დიდი ცვლილებები ძალიან სწრაფად ვითარდება მედიცინა განსაკუთრებით ძალიან სწრაფად ვითარდება და ძალიან მალე რამოდენიმე წელიწადში დარწმუნებულია ეს დიაბეტი აღარ იქნება ესეთი დაავადება ჩვეულებრივი მორჩენადი დაავადება იქნება რომელიც ძალიან მარტივად იქნება მორჩენადი თა საოცარი ისტორია იყო დღეს რატი აბსოლუტურად ჩვეულებრივი ადამიანია თუმცა მას წლების წინ ძალიან სჭირდებოდა ინსულინი და უწევდა მისი ძიება მაგრამ დღესდღეობით ჩვენს რეალობაში ის უკვე აღარ არის დამოკიდებული ინსულინზე და შეიძლება ითქვას რომ მას ეს დიაბეტი უკვე დაამარცხა თუმცა სამწუხაროდ იმის გამო მას გაკეთებული აქვს ორი ორგანოს გადანერგვა მას სჭირდება მუდმივად მონიტორინგი და ამის გამო ის ჯერ კიდევ ვერ იმყოფება საქართველოში ჩვენ ახლა ამ ისტორიის შემდეგ უკვე გავდივართ რეკლამაზე და მალევე დაგიბრუნდებით დღეს ბატონი იწიერი ბერნი არის ჩვენი სტუმარი, რომელმაც გააკეთა ზუსტად ეს ოპერაცია, რომელზედაც რატი ლაპარაკობდა და რატი მიეხმარა შვეიცარიაში და იქ საქართველოში არის ეხლა მან გააკეთა ორი ძალიან მნიშვნელოვანი ოპერაცია და არ შეიძლებოდა რომ ბატონი ბერნი გაგვეშვა ისე რომ ჩვენთან არ მოგვეწია და რამდენიმე კითხვა არ დაგვესვა, ხო? დოქტორ ბერნი, thank you very much. დოქტორ ბერნი, ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. პანკრეასის გადანერგვაზე გვაინტერესებს. რა უშლის ხელს, რა კონკრეტული გამოწვევები აქვს ამ ოპერაციის წარმატებით ჩატარებას დღეს საქართველოში? ძირითადი პრობლემა, რასაც ვხედავ საქართველოში, ეს დონორების სიმცირეა. როგორც ვიცი, აქ გაქვთ ცოცხალი დონორების გარკვეული პროგრამები ღვიძლსა და თირკმელზე, მაგრამ არ გაქვთ გვამური დონაცია. და ეს ჩემი აზრით ძირითადი პრობლემაა. მართალია, პანკრეასის გადანერგვა შესაძლებელია ცოცხალი დონორის დახმარებით, მაგრამ ეს გზა ძალიან რთულია. ანალოგიური პრობლემა აქვთ იაპონიასა და კორეაში, სადაც გვამური დონაცია შეზღუდულია. ხანდახან ამას მიმართავენ ჩრდილოეთ ამერიკის ზოგ ცენტრშიც, მაგრამ პროცესი არაა ისეთი გავრცელებული, როგორც ღვიძლის ნაწილის ან თირკმლის გადანერგვა. შეგვიძლია კი ვთქვათ, რომ ჯანდაცვის პოლიტიკის უფრო კი იურიდიული პრობლემებია ვიდრე პროფესიონალიზმის? არ ვიცი, რომელი უფროა პრობლემა, პოლიტიკა თუ მოსახლეობის ცნობიერების დონე. მგონი ეს უკანასკნელი, რადგან ვიცი, რომ საქართველოში გაქვთ კანონი ტრანსპლანტაციის შესახებ. მგონია, რომ მის ფარგლებში შესაძლებელია გვამური დონაცია, შესაბამისად ტრანსპლანტაციაც. დოქტორ ბერნი, რა თანამედროვე მიდგომებია დანერგილი გართულებული დიაბეტი ტიპი 1-ის მკურნალობაში? აქ ორი სხვადასხვა სიტუაციაა. პირველი ის, რომ ტიპი 1 ნელა ყალიბდება. თუ ის კარგადაა მართული, პრობლემა ნაკლებია, მაგრამ თუ არა, მაშინ ხშირად პრობლემა ექმნება. მაგალითად, თირკმელსაც. ასეთი პაციენტების მდგომარეობა ითხოვს დიალიზს. ამ შემთხვევაში ორმაგი, ანუ ერთდროულად თირკმლის და პანკრეასის გადანერგვა ხდება. ზუსტად ეს მოხდა რატის შემთხვევაში. მეორე სახის პაციენტები ისინია, ვინც ინსულინზე არიან და ძალიან არასტაბილური და რთული მდგომარეობა აქვთ. მძიმე ჰიპოგლიკემიის დროს შეიძლება უბრალოდ დაიღუპოს ადამიანი. ამ დროს ხდება მხოლოდ პანკრეასის გადანერგვა, მაგრამ სანამ ამ პაციენტებს ასეთ მკურნალობას შევთავაზებთ, ყველა სხვა გზა უნდა ამოვწუროთ. დამატებითი ახალი საშუალებაა უჯრედების გადანერგვა. უჯრედებზე მქონდა სწორედ შემდეგი კითხვა. ღეროვანი უჯრედების გადანერგვის რა პერსპექტივები არსებობს? ვიცით, რომ ამ სფეროში ბევრი პაციენტი არ ყოფილა მსოფლიოში, მაგრამ მაინც რამე გვერდითი მოვლენები ხომ არა აქვს? ღეროვანი უჯრედები ცალსახად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა. ღეროვანი უჯრედები ყალიბდება ისე, რომ მათ შეუძლიათ პაციენტს მიაწოდონ ინსულინის რეგულირებული რაოდენობა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჯერჯერობით მხოლოდ 2 მცდელობა იყო მსოფლიოში.
საგანში. პირველად, ღეროვანი უჯრედები ინკაპსულირებული ფორმით შეიყვანეს ორგანიზმში და მეორე, როდესაც თავად უჯრედები შეიყვანეს პირდაპირ ღვიძლში. მეორე შემთხვევა ძალიან საინტერესოა, რადგან ეს ერთადერთი პაციენტია, რომელზედაც სცადეს ეს მეთოდი. ეს შტატებში მოხდა, თუმცა ევროპაშიც ბევრი ცენტრი ემზადება ანალოგიური ჩარევისთვის. ჯერ ადრეა ვისაუბროთ შედეგებზე, მაგრამ ეს თუ წარმატებით განხორციელდება, გაიხსნება შესაძლებლობების უსაზღვრო ფანჯარა, განსაკუთრებით ორგანოთა რესურსების კუთხით. როგორ ფიქრობთ, როდის გადავალთ ღეროვანი უჯრედების კლინიკური მცდელობებიდან ფართოდ გამოყენებაზე? რა დროში მოხდება ეს? არ ვიცი, ვფიქრობ 5-10 წელში. ყველაფერი დამოკიდებულია საცდელ ფაზაზე. მას ოპტიმიზმით ვუყურებ, მაგრამ ფრთხილი ოპტიმიზმით. ყველაზე უარესი, რაც შეიძლება მოხდეს, არის დიაბეტი ტიპი 1-ის მქონე პაციენტებისთვის გადამეტებული იმედის მიცემა. არ შეიძლება თქვა, 5 წელი და მორჩა, აღარაა პრობლემა. ყველა მიიღებს მკურნალობას, ვიყოთ ოპტიმისტები, მაგრამ ფრთხილები. დოქტორ ბერნი, თქვენ ახსენეთ, რომ არ გვაქვს გვამური დონაციის შესაბამისი ეფექტური პოლიტიკა. დასავლეთში რა მდგომარეობაა ამ კუთხით? რა არის ძირითადი პრობლემები დასავლეთში? დასავლეთში გვაქვს კანონი და მთავრობის მიერ უფლებამოსილება მინიჭებული ორგანიზაციები და მათი მოვალეობაა ორგანიზება გაუწიონ ორგანოთა დონორების იდენტიფიცირებას. დაუკავშირდნენ ოჯახებს და გამოიკვლიონ გადასანერგ ორგანოთა შეძენის შესაძლებლობები. ორგანოთა დისტრიბუცია რიგში მდგომი პაციენტებისთვის. თავად რიგის ორგანიზებაც მათი საქმეა და ამის შემდეგ ორგანოების მიწოდება პაციენტებისთვის, რომელიც ხდება ძალიან ნათლად ჩამოყალიბებული წესებით. არ შეიძლება ორგანოების გადაცემა პირადი მოსაზრებების საფუძველზე. უნდა მიხვდეთ ძალიან კარგად ჩამოყალიბებულ წესებს. ყველაფერი უნდა იყოს ღია და გამჭვირვალე, სხვანაირად პროცესი ეფექტური არ იქნება. Otherwise it's not going to be efficient. როგორც მესმის, დასავლეთში დიდი ნაბიჯებია გადადგმული წინ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ბიუროკრატიული პრობლემები მაინც არსებობს, სწორია? უნდა ვაღიაროთ, რომ ადმინისტრაციული მართვა შეიძლება ნაკლებ ეფექტური იყოს, მაგრამ იგი საჭიროა. მოსახლეობას უნდა შეატყობინო, რომ შენი სიკვდილის შემდეგ არსებობს ორგანოთა დონაციის შესაძლებლობა. უნდა იმსჯელო ამაზე ოჯახებთან. უნდა მოისმინო მათი აზრი. ზოგი წინააღმდეგია დონაციის და ეს ნორმალურია, ეს მათი უფლებაა. ოჯახებმა უნდა იცოდნენ, რომ მოთხოვნაზე მათ უპასუხონ. დიახ, მე ვიცი, რომ ჩემს ძმას, მამას, შვილს სურდა ორგანოთა დონაცია. უნდა ვთქვა, რომ პირადად მე გავაკეთებდი დონაციას ჩემი სიკვდილის შემდეგ. I would donate too. მეც გავაკეთებდი. მე მაქვს დონორის ჩემი ბარათი, მაგრამ ამისთვის ყველაფერი უნდა იყოს ორგანიზებული. საინფორმაციო კამპანიები ძალიან მნიშვნელოვანია. ტიერი ბერნი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. My pleasure. სასიამოვნო იყო. Thank you. ჩვენ ამით უკვე დავასრულებთ ჩვენს გადაცემას. მედია ძალიან საინტერესო იყო, ბევრი საინტერესო რჩევა გაგიზიარეთ და შევხვდებით მომდევნო კვირას.